ყველას გვაწუხებს გარემოში დაყრილი ნარჩენები, იქნება ეს ქაღალდი, პოლიეთილენის პარკი, ბოთლი თუ სხვა, რომლებიც გარემოს დაბინძურების წყაროს წარმოადგენენ და შესაბამისად უარყოფითად მოქმედებენ ჩვენ ჯანმრთელობაზე. ამიტომ მე ჩემი ერთი წუთი მინდა დავუთმო სწორედ ნარჩენების მართვის თემას. ნარჩენების მართვა ეს ისეთი საკითხია, რომელშიც პასუხისგებლობა თანაბრად უნდა გადაინაწილოს სახელმწიფომ და საზოგადოებამ. სახელმწიფოს მოვალეობაა კანონმდებლობის შემუშავება, მისი შესრულების მექანიზმების შემოღება, ადმინისტრირება, შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნა, ასევე, რა თქმა უნდა, ბიზნესის წახალისება იმისთვის, რომ ჩვენთანაც ბოლოს და ბოლოს განვითარდეს ეს ნარჩენების გადამამუშავებელი სექტორი. მაგრამ ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველმა ჩვენგანმა იგრძნოს საკუთარი მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა ნარჩენების საკითხის მიმართ. რა უნდა გავაკეთოთ ამისათვის? შეამცირე ნარჩენი, გამოიყენე ხელმეორედ, გამოიყენე სხვა დანიშნულები და გადაამუშავე. ეს არის აი ძირითადი პრინციპები, რომელსაც ნარჩენების მართვის სისტემა ეყრდნობა ყველა განვითარებულ ქვეყანაში.